Hey Tech Squad, მე ვარ Giorgi Danelia და ეს კი უკვე როგორც მიხვდით iPhone 12 mini-ა. წინა iPhone-ი, რომელზეც ვისაუბრეთ ამ არხზე, ეს იყო ჩემი პირადი iPhone 12 Pro. დღეს კი მინდა განვგოგსოთ 12 mini და ვნახოთ როგორ გამოიყურება ის ახალ-ახალი და ცინცხალი. შემდეგ კი ერთი-ორი სიტყვით შევადაროთ ერთმანეთს, ვინიცობაა და დაგჭირდეთ გადაწყვეტილების მიღებაში და გეხმარებათ ეს ყველაფერი იმედია. შეფუთვებს რაც შეეხება, როგორც უკვე იცით, Apple-მა შეცვალა პოლიტიკა, დააპატარავა ყუთები და შეფუთვიდან iPhone-ებს ამოაკლო დამტენი ბლოკი და ყურსასმენები. სხვათა შორის ამ მიდგომას იზიარებს უკვე Samsung-იც და ალბათ მალე ბევრი სხვა ბრენდის მიბაძავს. შედეგად კი მივიღეთ ბევრად პატარა ყუთები, დაზოგილი რესურსი და ხარჯები, ეს რა თქმა უნდა მარტო Apple-ისთვის, თორე ჩვენ იცოცხლე იმდენს ვიხდით და ცოტა მეცაც ამ ჩვენი ლარის ხელში. Pro გადავდოთ გვერდზე და მოდი გავხსნათ mini და ვნახოთ როგორ გამოიყურება ახალი და ცინცხალი. ძალიან მიყვარს ეს პროცესი, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ჩემი ტელეფონია ხოლმე. ძალიან მაგრად გამოიყურება მეგობრებო, მაშინ, როდესაც ჯერ თითიც კი არ არის დაკარებული, რადგან უკან შუშის ზედაპირია და ანაბეჭდი უკვე ზედ არის, მონათლულია. მაშასე. რა პატარა, ბიჭო, ხო არ გადაო. ვაიმე, ძალიან პატარაა, ნამდვილად ძალიან პატარაა. ავაძროთ დამცავი. ძალიან კარგია. და ესეც ჩვენი iPhone 12 mini პროსთან შედარებით. სანამ დეტალებზე გადავალ, როგორც უკვე გითხარით, მხოლოდ დამტენი, დოკუმენტაცია, ისიც რაღაცა ნახევარი цаრიელია, სიმბარათის ამოზაღები და სულ ეს არის. ესეც ჩვენი პატარა შეფუთვა. დავხუროთ, გადავდოთ გვერდზე. მოკლედ, Apple-ისგან 12 mini წარმოდგენილია 5 ფერში, თეთრი, შავი, წითელი, მწვანე და ლურჯი და ჩვენ რა გვექნებოდა საქართველოში დღეს ხელთ თუ არა ნამდვილი მამაკაცური შავი ფერი. 12 mini-ის корпуსი პროსგან განსხვავებით ალუმინის არის, თუმცა მე ეს უფრო მომწონს. რაც შეეხება დისპლეის, მასში საერთოდ არ არის სხვაობა ზომის გარდა და ორივე ამ შემთხვევაში Super Retina XDR OLED ეკრანით არის აღჭურვილი. იდეაში მათთვის, ვინც გაჭედილი ხართ 12 mini-სა და Pro შორის და ფიქრობთ, რომელი შეიძინოთ და სხვა არაფერი გაქვთ საფიქრალი, გეტყვით, რომ ზომის გარდა Apple ამბობს, რომ ყველაფერი იგივეა. იგივე დიზაინი, იგივე ეკრანი, იგივე ორი კამერა, იგივე პერფორმანსი და იგივე ოპერაციული სისტემა. თუმცა ზომაში პატარა ნიშნავს პატარა ელემენტს. 12 mini-ის ელემენტი არის 2227 mAh, ხოლო Pro შემთხვევაში ეს არის 2815 mAh. თითქოს დიდი სხვაობა არ არის, თუმცა ჩემი აზრით იმდენივე სხვაობაა, რამდენიც მათ ეკრანებშია, რადგან სწორედ რომ სკრინი განსაზღვრავს ჩემი აზრით მათ შორის ელემენტის დაცლას თუ მოხმარებას. სხვა რევიუერებს თუ დაუჯერებთ, 12 mini-ის screen on time, ანუ სკრინის გამოყენების დრო 4 საათია, ანუ 4 საათში, 4 საათნახევარში შეგიძლია თუ მოინდომებ ბოლომდე დასვა, თუმცა თუ მოინდომებ ასევე და სწორად დაამენეჯმენტებ მის გამოყენებას, შეიძლება ეს დრო 6-დან 8 საათამდე გაზარდო. რაც შეეხება ჩემს პირად 12 Pro-ს, შემიძლია ის თქვა, რომ ისეთი დატვირთული გამოყენებით, როგორც მე ამ ტელეფონს ვიყენებ, YouTube, ანალიტიკა, Facebook, Instagram, TikTok, Thriller, ფოტოების გადაღება, დამუშავება, ფოტოების და კონტენტის ატვირთვა, დადება და ასე შემდეგ, დღეში საშუალოდ მიძლებს 7 საათი. რაც იმას ნიშნავს, რომ ნორმალური ადამიანისთვის შეიძლება ეს დრო იყოს 9-10 საათიც კი, რა თქმა უნდა გააჩნია როგორ გამოიყენებ, როგორ გაუფრთხილდები, როგორ დაზოგავ და საბოლოო ჯამში შენზეა მაინც ეს ყველაფერი დამოკიდებული. მაგრამ მოდი ვისაუბროთ ამასობაში იმ სხვაობებზე, რაც ამ ორი smartphone-ის გამოყენებისას ყოველდღიურად შეიძლება შეგხვდეთ და ალბათ ამის შემდეგ უფრო ჩამოყალიბდებით თუ რომელია თქვენზე მეტად მორგებული. სანამ გადავალ მანამდე ერთი საინტერესო ფაქტი. მოკლედ, თავიდან შევიძინე 12 Pro Max-ი პირადად მე და რაღაცა დავიწყეთ Pro Max-ის გამოყენება, ეს შესავალს ვაკეთებ სპეციალურად. თუმცა ზუსტად ერთ კვირაში მივხვდი, რომ Pro Max-ი ჩემთვის იყო სასწაულად დიდი, სასწაულად მძიმე, სასწაულად მოუხერხებელი, რადგან ცალი ხელით ვერ ვახერხებდი უბრალოდ smartphone-ის გამოყენებას, შემდეგ წავედი და გადავცვალე ისევ პროზე. ეხლა კი მოდი გავაგზავნოთ საუბარი და თქვენ თვითონ მიხვდებით, რატომ ავხსენი და რატომ ვახსენე ეს ყველაფერი. ჩემი აზრით, iPhone 12 mini უფრო კომპაქტური და მოსახერხებელია, ვიდრე შემაწუხებლად პატარა. მიუხედავად იმისა, რომ 5.4 ინჩიანი ეკრანი აქვს, საკმაოდ პრაქტიკულად შეგიძლია მოირგო ვიჯეტების თუ iOS-ის სხვა შესაძლებლობებით. ამავე დროს იმდენად პატარა, რომ შეიძლება დაგავიწყდეს საერთოდ ჯიბეში რო გაქვს და არა პირიქით, ტონიანი ტელეფონი რო გიდევს და იმდენად რო გაწუხებს, რომ ხელში უნდა გეჭიროს მთელი დღე. თან ამ ყველაფერთან ერთად სრულიად ფლაგმანური მონაცემები გვაქვს, მიუხედავად მისი ზომისა. ზოგადად ბაზარზე არსებულებიდან ორი საუკეთესო კამერა გვაქვს iPhone mini შემთხვევაში. ზუსტად იგივე ორი კამერა, ანუ სტანდარტული 26 მმ-იანი და wide, ზუსტად იგივე კამერებია, რაც 12 Pro შემთხვევაში გვაქვს მოცემული. რაც იმას ნიშნავს, რომ შეგვიძლია გადავიღოთ ძალიან ხარისხიანი ფოტო, ძალიან ხარისხიანი ვიდეო და ეს ყველაფერი ისევ და ისევ ამ კომპაქტურობაში და მოქნილობაში და მოსახერხებლობაში. და რა თქმა უნდა, self კამერაც იგივეა, 12 მეგაპიქსელიანი და საბოლოო ჯამში ფოტო ვიდეო მოდი შევთანხმდეთ, რომ ეს ზომა, რასაც ახერხებს,
ის ნამდვილად არის. ვიზუალი და ზომა კარგად რომ შეადაროთ, შეგიძლიათ შეხედოთ ამ კადრებს და ესე ვთქვათ, კარგად აღიქვათ თუ რა სხვაობაა მათში უშუალოდ ზომების კუთხით. iPhone 12 mini და iPhone 12 Pro. თუმცა პატარა ტელეფონი გარდა იმისა, რომ ნიშნავს პატარა ეკრანს და ნაკლებ ელემენტს, ასევე ნიშნავს მომცრო სპიკერებს. შესაბამისად, ნაკლებად ხარისხიან და დიდ ხმას. ასევე შეხვდა სტატია, სადაც საუბარია იმაზე, რომ MagSafe დატენვისას ბევრად ნელა იტენება 12 mini, ვიდრე სხვა 12-ის მოდელები. ზემოთ ახსენები ინფორმაცია არ გამიტესტავს, იქიდან გამომდინარე, რომ MagSafe ჯერ ხელში არ ჩამოვარდნია, თუმცა იმ ზემოჩამოთვლილი მიზეზების გამო დავრჩი 12 Pro-ზე და არა თუნდაც 12 mini-ზე. Max-ზე უკვე აუხსენეთ ძმაო. მაგრამ ისევ და ისევ ამასობაში პატარა სმარტფონი ნიშნავს მეტ სიმსუბუქეს, მეტ კომპაქტურობას და იდეაში ყველა ხო რაღაცა დიდ სმარტფონებს, დიდ ეკრანებს აწვება და შენ ამ დროს გიჭირავს ყველაზე პატარა სმარტფონი და გაქვს ყველაზე მაგარი მონაცემები, რაღაც სასიამოვნო შეგრძნება არის და ალუმინის კორპუსი კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნო, რომ ჩემთვის ბევრად სასიამოვნო, ბევრად ლაითი, მსუბუქია, ვიდრე თუნდაც უჟანგავი ფოლადი. რაც შეეხება საქართველოში Apple-ის შეძენას, ზოგადად ძალიან ბევრი წარმომადგენლობა არსებობს და ყველა თითქმის ოფიციალური რესელერია, იმიტომ რომ აქვთ ოფიციალური პროდუქციის გაყიდვის უფლება Apple-ისგან, ნუ მინიმუმ Apple-ისთან დაახლოებული წარმომადგენლობისგან, თუმცა ერთადერთი პრემიუმ რესელერი არსებობს iSpace-ი და მე გეტყვით ახლა ფასებს iSpace-იდან თუ საქართველოში რა ფასებია. 12 mini 64 GB-იანი არსებობს მინიმუმ, შესაბამისად მისი ფასი არის 3259 ლარი, ხოლო 12 Pro მინიმუმ არსებობს 128-იანი, ჩემი არის 256-იანი, თუმცა 128-яნის ფასი არის 4859 ლარი. ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო ვიდეოს ყურებისთვის, დარჩით ხაზზე შემდეგ ვიდეომდე. დროებით.